ღვთისმშობლის დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს საპატრიარქომ ოფიციალურ ვებგვერდზე ინფორმაცია გაავრცელა. სრულად გთავაზობთ მიმართვის ტექსტს. ამა წლის 21 სექტემბერს ღვთისმშობლის შობის დღესასწაულზე საქართველოს ყველა ეკლესიაში საზეიმო წირვა ჩატარდება. ამ დღეს მახათას მთის ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში დაბრძანებული იქნება ათონის მთიდან ჩამობრძანებული ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატის მანუგეშებლის ასლი და აღვლენილი იქნება საზეიმო ლიტურგია. წირვას ჩაატარებს საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენეკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, მუჯირი, მღვდელმთავრებსა და სამღვდელოებასთან ერთად. წირვაში ასევე მონაწილეობას მიიღებს ათონის მთის ვატოპედის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ეფრემი. ლიტურგია დაიწყება 10 საათზე. ყველას გილოცავთ ღვთისმშობლის შობის დღესასწაულს.